ერთად მუშაობისას ანიას და ბილს ვერანდის შესაღებად 8 საათი დასჭირდათ. შარშან ვერანდა მარტო ანიამ შეღება, შარშან წინ კი ბილმა, მაგრამ ორჯერ მეტი დრო მომანდომა ვიდრე ანიამ. ესე იგი, ბილმა რომ მარტო შეღება ვერანდა, ორჯერ უფრო მეტი დრო მომანდომა ვიდრე ანიამ რა დროც მომანდომა შარშან. რა დრო დასჭირდათ ანიას და ბილს ვერანდის შესაღებად ცალ-ცალკე მუშაობისას? მოდი ავდგეთ და 10 აღვნიშნოთ ანიას საათების რაოდენობა, ასე დავარქმევ. ანიას სთვის იყოს, მოდი. საჭირო საათების რაოდენობა ესე. შესაღებად ცხადია, აღარ დავწერ მაგდენს. და მაშინ გამოდის რა? მაშინ გამოდის რომ ანია ა საათში ღებავს ერთ ვერანდას, ასე ვთქვათ. ანუ თუ 100 საათი სჭირდება ვერანდის შესაღებად, გამოდის რომ ერთ ვერანდას ანდომებს 100 საათს, ანუ ერთ ვერანდაზე მოდის 100 საათი, ასე ვთქვათ. ან მეორენაირად შეგვიძლია ჩავწეროთ ასე რომ ერთი ვერანდა მოდის 100 საათზე, ანუ ერთი გაყოფილია 100-ზე ვერანდა საათზე. აი დაახლოებით ასეთი რაღაც, ანუ ერთ ვერანდას ღებავს 100 საათში, ამიტომ ერთი ვერანდა მოდის 100 საათზე, ან ერთი გაყოფილია 100-ზე ვერანდა მოდის საათზე. ნუ ეს არის სიჩქარე პრაქტიკულად, რა სიჩქარე ღებავს ვერანდას ანია. ახლა ბილისთვის ავდგეთ და მოდი ბ გამოვიყენოთ. ბ იყოს ბილისთვის საჭირო საათების რაოდენობა. ბილისთვის საჭირო საათების რაოდენობა არის ბ, რაც ნიშნავს იმას, რომ ბილი, მოდი ამას უკვე აქეთ დავწერ პრინციპში, ჯობია. ესე იგი ბილი ბ საათს ანდომებს ერთ ვერანდას. რაც ნიშნავს, რომ ბილის სიჩქარე, ანუ რა სიჩქარე იღებავს ერთ ვერანდას, ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, ერთი ვერანდა რამდენ საათში იღებება ბილის მიერ, ან ერთი ვერანდა რამდენ საათზე მოდის. არის ერთი ვერანდა მოდის ბ, ან ბ საათზე. ან სხვაგვარად რომ ჩავწერო, ეს შემიძლია უბრალოდ ესე დავაშორო და ეს იქნება ერთი გაყოფილი ბ-ზე და ეს არის ერთეული ვით სიჩქარის ვერანდა საათში. ახლა ორივე ერთად ერთად ვიცით რომ ღებავენ 8 საათში ღებავენ ერთ ვერანდას, რაც იგივე არის რაც ერთი ვერანდის შეღება 8 საათში. ანუ ამისი სიჩქარე, ამათი ერთად როცა მუშაობენ, მათი სიჩქარე არის ამდენი. ამ დროს ერთად როცა მუშაობენ, მაგათი სიჩქარე არის ამ სიჩქარეების ჯამი. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, სიჩქარები შეგვიძლია შევკრიბოთ, მაგიტომ ჩავწერეთ სიჩქარეებად ეს და არა საწყისი ფორმებით. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ერთი გაყოფილი ა-ზე ვ საათში დავწერ ვერანდა საათში მომიყოს შემოკლებით. ამას დამატებული ერთი გაყოფილი ბ-ზე ისე ვერანდა საათში და აქაც ვერანდა საათში გვაქვს. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, მე ერთი განტოლება მაქვს ახლა. ერთი მერვედი ტოლი არის ერთი გაყოფილი ა-ზე პლუს ერთი გაყოფილი ბ-ზე. ერთი გაყოფილი ბ-ზე. მაგრამ ეს ორუცნობიანი განტოლებაა, ამიტომ კიდევ რაღაც მჭირდება. გვეუბნებიან ასევე რომ ორჯერ მეტი დრო მომანდომა ბილმა ვიდრე ანიამ. ესე იგი, გამოდის რომ ბ ტოლი არის 200. ბ უდრის ორჯერ 100. ანუ რეალურად მე ახლა მაქვს ესეთი განტოლება, ბ-ს ნაცვლად რომ ჩავსვა 2-ა და პარემ ერთ ფერში რომ დავწერო, იქნება ესეთი რაღაცა. 1 მერვედი ტოლია 1 გაყოფილი ა-ზე პლუს 1 გაყოფილი ორჯერ ა-ზე. ამიტომ მოდი ახლა ორივე მხარე გავომრავლოთ 8 ჯერ ა-ზე და გავიმარტიოთ ამ განტოლების ამოხსნა მაგ მხრივ. ესე იგი, მარცხნივ დაგვრჩება მხოლოდ ა და მარჯვნივ დაგვრჩება რა? აქ იქნება 8 და აქ იქნება 4. ანუ გამოგვივიდა რომ 12 საათი სჭირდება ანიას, რომ შეღებოს ეს ვერანდა და გვეკითხებოდნენ ცალ-ცალკე რამდენი სჭირდება თუ ამიტომ ბილს დასჭირდება 2 ჯერ მეტი, რაც არის 24 საათი.